გამარჯობა, სტუდია ნომერი 8 აგრძელებს პირდაპირ ეთერში მუშაობას. დღეს ეთერს უძღვებით თათია არაბიძე და მე ილია ჩაჩიბაია. კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენს მაყურებელს და რადიო მსმენელს, რომელიც ახლა შემოგვერთდა და გეტყვით, რომ გადაცემის მეორე ბლოკში ჩვენი სტუმარი იქნება ანალიტიკოსი ედიშერ გვენეტაძე. მოგესალმებით, ედიშერ, და მადლობას გიხდით სტუდიაში სტუმრობისთვის. მოგესალმებით, მადლობა თქვენ მოწვევისთვის. Ბატონო ედიშერ, მინდა დავიწყოთ თემით, რომელიც საკმაოდ აქტუალურია ბოლო ერთი კვირაა საქართველოში და არა მხოლოდ საქართველოში, პრინციპში ქვეყნის გარეთაც კეთდება აღნიშნულ საკითხზე განცხადებები. ჩვენ ვიცით, რომ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა საქართველოში 3 მოქმედი და 1 ყოფილი მართლმსაჯულების წარმომადგენელი მოსამართლე დაასანქცირა. მათ შორის არიან ოდიოზური ფიგურები, სასამართლო სისტემის წარმომადგენლები, კლანის წევრები, ეგრეთ წოდებული, რომელთა შესახებაც საქართველოში არაერთი წელია უკვე მიდის საუბარი და სხვათა შორის კეთდება განცხადებები იმის შესახებაც, რომ ეს ადამიანები არიან სწორედ ის მოსამართლეები, რომლებიც ისევე როგორც წინა, ისე მოქმედი ხელისუფლების პირობებშიც არიან პოლიტიკურ სარჩულს ამოფარებული და აკეთებენ სხვადასხვა ხელისუფლების დროს სახელისუფლებო საქმეებს, ასე ვთქვათ, და არიან პოლიტიკურ პროცესებში ჩართულები. თუმცა მიუხედავად ამისა, ჩვენ ნახეთ, როგორი გამოხმაურება მოყვა იგივე საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან აღნიშნული პირების დასანქცირებას. პირველ რიგში, ვიდრე განვავრცობთ ამ თემას, თქვენგან მინდა მოვისმინოთ, როგორ აფასებთ ამ გადაწყვეტილებას, სახელმწიფო დეპარტამენტის ამ გადაწყვეტილებას, რით იყო განპირობებული და ამის შემდეგ უკვე ვისაუბრეთ, როგორ უნდა ველოდოთ ამის შემდეგ პროცესების განვითარებას. სხვათა შორის, ხელისუფლება ამბობს, რომ არც ერთი მტკიცებულება არ წარუდგენიათ ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენლებს, როდესაც ეს გადაწყვეტილება მიიღეს. თუმცა ერთიც საგულისხმოა, ჩვენ ვიცით, რომ წლების განმავლობაში ეს მოსამართლეები მოგზაურობდნენ ამერიკის შეერთებულ შტატებში, ამერიკული დაფინანსებებით სხვადასხვა სასწავლო კურსებში იღებდნენ მონაწილეობას და გარკვეულ წილად შეიძლება ისიც ვთქვათ, რომ ამერიკის გამოზრდილია ეს ხალხი. მათ ხვდებოდა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი თურმე, როგორც ახლა ვგებულობთ, და ერეოდა მათ საქმეებში. მთლიანობაში როგორ აფასებთ ამ ვითარებას? Კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს და წინასწარ ულოცავ იმ წყინვალე დღესასწაულს, რომელსაც მომავალ კვირას, ამ კვირას გაითენებს სამართლმადიდებლო სამყარო. ეხლა რაც შეეხება ჩემო გარგებო თქვენ შეკითხვას, მე ამას შევაფასებდი სახელმწიფოებრივი სიტუაციიდან გამომდინარე, სახელმწიფოებრივი გადასახედიდან გამომდინარე. მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის ჩვენი ქვეყნისათვის შეურაცხმყოფელი, გაუგონარი ფაქტი. თავად კომუნისტების დროსაც, თქვენ ახალგაზრდები ხართ და მე ძალიან კარგად მახსოვს ესა, რომ ყოველგვარი მტკიცებულებების გარეშე არ ხდებოდა ადამიანებზე ბრალის წაყენება, რომ ის არის კორუმპირებული. და აი ყურით მოთრეული თემა, რომელსაც ლაპარაკობს მსოფლიოს ერთ-ერთი უზარმაზარი ქვეყნის, ანუ ზე სახელმწიფო ქვეყნის წარმომადგენელი ჩვენს ქვეყანაში, რომ კორუმპირებულია. სად არსებობს მტკიცებულებები? ასეთ მე ვფიქრობ, რომ ასე კოლონიებშიც არ ექცეოდა ადრინდელი მეტროპოლია. ჯერ იყო თუ არა პოლიტიზირებული სასამართლო სისტემა წინა ხელისუფლების პირობებში, ჯერ კი როდესაც ეს ადამიანები იყვნენ მართლმსაჯულების წარმომადგენლები, ბაშინ ესე კითხავთ, თუ შეიძლება და გიპასუხებთ. რა თქმა უნდა, იყო მიშა სააკაშვილის დროს. Да თუ იქ იყო ეს ადამიანები არიან სწორედ ხელისუფლების წარმომადგენლები, მათ შორის უვადო მოსამართლეები. გიპასუხებთ ამის შესახებ, გიპასუხებთ. დღეს თუ არის პოლიტიზირებული, ესეც ცალკე თემაა. კი, ამასაც გავურით ალბათ. ნახოთ ფაქტები. 99% და 99 მეასედი იყო გამამტყუნებელი განაჩენი. ხო აგრე იყო წინა სასამართლოს დროს. იქ რო ადამიანი გამართლებული იყო, ეს ყოლა წარმოუდგენელი იყო. ვნახოთ, როდესაც პოლიტიკური წნეხისაგან გათავისუფლდა ისევე ის მოსამართლეები, რომელი მოსამართლეებიც იყვნენ იმ ხელისუფლებაში, როგორი გვაქვს გამამართლებელი განაჩენები და ამავე დროს სტრასბურგში წასული საქმეები. როგორ ბრუნდება სტრასბურგში წასული საქმეები? მე როგორ, მე იურისტი არა ვარ, მე პროფესიით ისტორიკოსი ვარ, მაგრამ მე ხედავ შედეგებს. შედეგების მიხედვით მსჯელობდა 1500-მდე, 1515-იო თუ რაღაცა საქმე იყო წასულიო ჩვენმა პრემიერმა, თქვა გუშინ, თუ გუშინ, გუშინ არისო შემცირებულია, შემდეგ შემცირებულია 10-ჯერ და მეტად ეს საქმე. ეს რაზე მეტყოლებს? ეს იმაზე მეტყოლებს, რომ თუ გათავისუფლებულია და ხედავ მე გათავისუფლებული, ახლა საზოგადოების წევრი ვარ, სოციუმის წევრები ვარ, ხო? უნდა ხედავთ დამოკიდებულებას დღევანდელი სასამართლოს მიმართ, ცასა და დედამიწა შორის
Başın artık iğreb da, umut eşim çoğuştu. Samahla tu iğreb da, dremde taro ebzeşim. Da çöne sebep guaxos, rögur komplekte. Bende niyustetsi sabços, musamahla daram, musamahla taro. Mepira, tıla biz gan mal başı muşab diye amtam ebzeda. Vici rakte buda, imperio çida rakte bud gresat. Sami martlo bide. Prensipçi tu kit xavt, mede bende nişte. Kuen gan mal bismet am temazep asos. Ami martlo bide, tıla bide kuak ane şargan xortire bula. Şey zıbab sabrob ti mazerim, tkomare obat. İna tıla bide şeder bide. İna xeli supla bide samahla sistem asten şeder. Darabit nanduat aris gaumjobesebule, magram ar aris iseti martmsajuleba, romelits kveqanashi gamoçoebs upasuxebs. Ai amaze vtanxtebit tu aras mas. Ra tkma unda, kharvesebi qvelgan ikneba. Tkma ar unda amas, magram chven vart akhal pekhadmuli sakhmtsipo. Sakhmtsipo, romelsats aqs 30 tsiles istoria da ai khedavdi, me chem tvalcin gaiare im kataklizmebma, romeli kataklizmebi chveni kveqnis tsinashe idga. Amitom nabij nabij me pikrop nelnela qvelaperi nelnela gamostordeba, magram me mtavari quradgeba Zeminde akla amşem tuhafsatuz kavama kılıyor. Bu ne previye? Tabunda dayısvas kitxayimiz şesahep. Tur rahatım muhta mainzda main cehla es prosesi ko. Rahatım muhta. Rahatım muhta. Ez halen sa intereso prosesi. Ara, tuhun halen karga bzani. Tis Amerikel, tis bosamatlebi, im Amerikelebi zahzdilebi yarıya. Da imati nak webni yarıya. Da imati tan miğebuliyak tis treningebi, romeli treningebi zdada ehla. Ekla angoşten sudebi. Ara vadone bo. Ak haris zalyan didi judge şey muşavir buli, orkestrire buli. Judge vi romelis me pira dat mi maçniye mi dinare ob sakatolo sakhalzi fos inamdi. Krat obla para ko pekla ama. Simi de obla para ko pro. Dreyvan del soplioşi mi dinare ob modik. Tkuat gadanatsi lebis soplio gadanatsi lebis proses. Romel soplio gadanatsi lebis prosesi çabmulia veşap epi. Didi sakhalzi pu epi. Da am didi sakhalzi pu epi sa çabmul gadanatsilebis protsesi sakartvelos sakhelmtsipom gamoichina is rats unda gamoichina ano neutraliteti khomara garkveul tsilat me minda kitkhrat me amas uqoreb balansirebis politikis tvalsazrist balansirebis politika romelma balansirebis politikam me mgoni damejereba chotati maits vitsiet chveni tsarsuli istoria da balansirebis politikam mogiqvana chven dghevandel dghemde da gadagvarchina torem ras unda gadagvarchinet rodesats irguli chvens irguli viqo uamravi sakhaltsepebi da metis minda imperiebi romlebis ganadgurden agar arsebomen magram chven vart amitom Procesi izomeba idevertkhali meoreb shedegit. Shedegi chven sakhmtsipos 20 qualapers ar miqvebi iket 24 tebevridan dghevandel dghemde gvaqs zalyan nishnelovani rom chventan shenarchunebuliam shvidoba shvidoba da da aravart am omshi chartuli amiton es namdvilat siketea getakhmebi faktia chemozvirpaso megobreba rom gargavul zaleps ახლა მე ვერ დავასახელებ ვინ არიან და რა არიან ესენი მსოფლიოში არსებული ძალები. იგივე ამ შეიძლება მითხრათ ამერიკის შეერთებულ შტატებში შეიძლება იყოს, ესენი რუსეთში შეიძლება იყოს, ევროპაში და დაძმუნებული ვარ. აი ყველგან არიან, რომლებიც არიან ეგრეთ წოდებული გლობალური ომის ძალები. ძალიან რომელთაც სურთ ამ ვაქანალიაში ძალიან დიდი ფული შობნენ და კიდევაც შოულობენ, კიდევაც ინაწილებენ და ასე შემდეგ. და აქ რო და ეს ძალები მონდომებული იყვნენ და დღესაც არიან, რომ ჩვენ ტერიტორიაზე გაჩაღდეს ის, რაც უნდა, რაც მათ სურს. ეს რა სარგებლობას მისცემს მათ, თქვათ? რა სარგებლობას მისცემს და იმ სარგებლობას მისცემს, რომ აქ გაიხსნება მეორე ფრონტი, ამ მეორე ფრონტის მეშვეობით პირდაპირ თქვა, ახლა მე მგონი არც ერთი არა ვარ ჩვენ ისა. უკრაინის ხელისუფლების წარმომადგენლები ღიად ამბობდნენ, რომ მათ სურდათ მეორე ფრონტი საქართველოს. ჩვენზე ვიტყვი, ჩვენ აი მაგალითად ბერაბიშვილის რამდენიმე კვირის წინანდელი განცხადება, მე მცხვენია, რომ ქვეყანა არ არის ჩართული ომში. ჩემო კარგო, სიტყვით გვახსოვს ეს განცხადება. სახალხო დამცველი, როდესაც ლაპარაკობდა ნინო ნონჯარია, მათ ადმინდა ისეთი მშვიდობა, როგორიც ახლა არის, ამას არ ჯობია თავზე ბომბები გაცვიოდესო. ხო ხომ არ ვიგონებ ჩვენ? იგივე გირჩი ზურაბა, 1-10000-იო ჯარისკაციო შეერაღებული, რომ შემოვიდესო საქართველოსიო, უკრაინასო პრობლემებიო შეძლარებით შეუსუბუქდებაო. ეხლა
ესენი რომ იმად გარეშე სიტყვას არ ლაპარაკობენ და მაპატიეთ ბოდიშს ვხდი მაყურებელს, მაგრამ ტუალეტშიც რო ვერ დადიან, ეს ხომ საყოველთაოდ ცნობილია. ამიტომ აი ხლა ისა რა ქვია, ბნელ ოთახში კატის ძებნა რატომაა საჭირო? არც ერთ შემთხვევაში არ საჭიროა, ვიცით ვინც არიან. და ის ხალხი რომლებიც აგერ 7-8 მარტს შორტეულ წასულს არ გელაპარაკებით, 7-8 მარტს რა ვაქხანალია შადიოდნენ აქედან დაახლოებით 100 მეტრში. და ესენი ამ მართლებდნენ და ნახეთ მიაქციეთ ყურადღება მეტად მნიშვნელოვან პროცესს შემოწირფასებო. აბა მითხარით, ერთი უცხოეთის სახელმწიფო, დასავლეთის სახელმწიფო, ან ერთი უცხოეთის თუ დაგმო ის ვაქხანალია რომელიც იყო. ცოცხალ პოლიციელებს ცოცხლად დაწვის მსვლელობებს. ქაშუეთის ეჟოსის შარდვაზე საძაგლოების მიხატვა რუსთაველის ვანდალიზმის თქვა. ამიტომ აი ხლა ამას არ უნდა დიდი მტკიცებულებები, დამტკიცებულია იმით და რაც მოხდა და მეტიც კიდე ერთ მნიშვნელოვან პროცესს ამბავს დავამატებ. რომი როდესაც დაიწყოთ, რა იყო? ამბები იყო გაჩაღებული, რომ უნდა წავიდეთ თვითფრინავები გამოგვიყოს სახელმწიფომ და უნდა წავიდეთო. შემდეგ რუსთაველზე რა ამბებს ატარებდნენ და როგორი ორკესტრირებულად მოდიოდა ის დანილოვები და გონჩარენკოები და ასე შემდეგ. ამიტომ ეხლა ეს ხაპრებია, მოწოდება იყო რომ დავასანქციროთ რუსეთს და როდესაც ამაზე უარი თქვა ხელისუფლება, აი როგორ თქვენ პუტინისტები ხართ თუ აბრალებდნენ ხელისუფლებას? ბატონო ილია პირდაპირ ლაპარაკობდა ხატია დეკანოიძე, ხო თქვა შავი ხვრელი გადის საქართველოსეო. კეთილი, მე მინდა აი რუსეთთან ურთიერთობების თემა ყოველთვის საინტერესოა, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ორი დროებით დაკარგული რეგიონი, ცხინვალთან და სოხუმთან ლაპარაკს ხომ საერთოდ არავინ ცდილობს, ეს ფაქტია, მაგრამ რუსეთთან საუბარი, თუ კი ვინმე მოინდომა, ვინმე თქვა რომ ეს კარგია, მას რაღაც იარლიყებს აწებებენ რომ აი როგორ შეიძლება რუსეთთან ლაპარაკი. ამასობაში კი ძალიან დიდი დრო დავკარგეთ უკვე და ამ დროის კარგვის პროცესი გრძელდება ჩვენ სოხუმთან და ცხინვალთან, წინ ვერ მივიწევთ და ეს საქმე რუსეთის გარეშე სამწუხაროდ არ გამოვა. რაში ხედავთ აქ გამოსავალს? რამდენად ვაგვიანებთ, რამდენად ვკარგავთ დროს და რაში უნდა იყოს გამოსავალი? მე სულ მუდამ ვლაპარაკობ იმის შესახებ, რომ ჩვენი ტერიტორიები ოკუპირებულია და რუსეთი ოკუპანტია. მაგრამ აქვე ხაზი მინდა გავუსვათ. ჯერჯერობით მსოფლიო ისტორიაში არც ერთი ომი არ დამთავრებულა მოლაპარაკების გარეშე. რა თქმა უნდა. მათ შორის არც კაპიტულაციაზე, როდესაც 45 წელს ხელი მოაწერეს კაპიტულაციაზე, მოლაპარაკება იყო 8-9 მაისს და წინა პერიოდში მოლაპარაკებები იყო. ამიტომ მოლაპარაკება აუცილებელი არის. აბა, ვინმე დამისახელოს ფაქტი იმის შესახებ, როგორ შეიძლება ოკუპანტ ქვეყანასთან მოლაპარაკების გარეშე ქვეყნის დეოკუპაცია? აი ასეთი არგუმენტი აქვს, რომ რა აზრი აქვს მოლაპარაკებას, მაინც არაფერს არ შეასრულებს რუსეთი. მე მაქვს ასეთი პასუხი მაგათთვის, ვინც მაგას მასე ლაპარაკობს. მაინც მოკვდებით ახლა ჩვენ როდესაც ერთმანეთს დავუყაროს, მაგრამ ადრე თუ გვიანი, ადრე თუ გვიანი, მაშინ გადავხვდეთ ჩემო ბატონო, აგენ მესამე თუ მეოთხე სართულს და მოვიკლათ. აი ესა სისულელი, ეს აბსოლუტური ხელისუფლების პოზიცია ეს, ბატონო ედიშე, რაც ამწუთეს ილიამ გააჟღერა და ამოდროთ მოწოდებები იგივე პატრიოტალიას მხრიდან, იგივე თქვენი ანალიტიკოსების მხრიდან, რომლებიც საღად მოაზროვნე ადამიანების მხრიდან ამ ქვეყანაში ისმის არაერთგზის და არაერთი რომ დიალოგს ალტერნატივა არ აქვს და სწორედ დიალოგის მეშვეობით შეიძლება აღდგეს ჩატეხილი ხიდები. რატომ საქართველოს ხელისუფლება ამ დრომდე არ დგამს სათანადოქმედით ნაბიჯებს და რატომ არ მიყვება იმ პოლიტიკას, რომელზეც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ? რა არის სამის წინაპირობა და რა უშლის ხელს ქვეყნის ხელისუფლების ხელს? დღესაც უშლიდა და უშლის ხელს ის გადანაწილების პროცესი, რომელიც მიმდინარეობს. და პროპაგანდა, საინფორმაციო პროპაგანდა. მე მინდა ბატონო ილია გითხრათ, რომ ჩვენ მოდი ვთქვათ, გულწრფელა, ჩვენი თავი ჩვენადვე არ გვაყუთის, რომელსაც თავის დროზე ლაპარაკობდა ილია ჭავჭავაძეს და დღეს ომში ვარ ჩვენ ფაქტობრივად იმისათვის, რომ ჩვენი თავი ჩვენადვე გვაყუდნოდეს. ამის არა 1 2 3 10 20 ფაქტებია. როდესაც კი ოდნავ რაღაცეების სიტუა, ნახეთ ახლა ფრენები უნდა დაიწყოსო და რა ვაქხანალია ახლა ატყდა. ხო ხედავთ? იცით რა საინტერესოთ შეაგეჩებთ, რა საინტერესო მომენტია, ხომ? მაგალითად თბილისში ვაგზლის მოედნის ტერიტორიიდან ყოველდღე გადის ავტობუსი მოსკოვის მიმართულებით და ფრენები არ შეიძლება და ავტობუსით შეიძლება, ხო? აი რა მარაზმია ეს. აი ამის შესახებ მინდოდა მეთქვა, დამასწარეთ ჩემო ბატონო. ეგ არის ყოვლად წარმოუდგენელი, მაგრამ რა არის იცით, კანონზომიერება აქვს ყველაფერს. ეს წავა ეს პროცესები, ისე წავა, რომ მე ფიქრობ, თუ ჭკუით ვიქნებით ჩვენ,
ჩუით და გონებას მოუხმობთ, ისე დიდამბავს გამოგკრავთ ახლა ამ სიტუაციაში ხელს წარმოუდგენელს. რას გულისხმობ და ჩვენ დატვირთვა მივიღეთ. ის დატვირთვა მივიღეთ, რომელიც ჩვენ მთელი ჩვენი ცხოვრების ისტორიის მანძილზე ჰქონდა, ანუ აღმოსავლეთისა და დასავლეთის შემაერთებელი ხაზი. ფაქტობრივად ჩაკეტილია აბსოლუტურად რუკაზე ნახონ. ჩაკეტილია ის აღმოსავლეთის ხაზი, ამ ომმა ჩაკეტა ფაქტობრივად და ჩვენ ვართ ერთად შუა დერეფანი, რომელიც ხიან ზუსტად ეს შუა დერეფანი ჩვენზე გადის, ეს იქნება მთელი შუა აზია, ჩინეთი და ასე შემდეგ. ნახონ მე დაიცი ხაზემწყდება მეგობრებო გული. იმაზე მწყდება გული, რომ საოცრებები ხდება მსოფლიოში. როდესაც სინძიპინი ჩავიდა მოსკოვში. პუტინ შეხვდა და მე ამას ხშირად ვლაპარაკობ, რომ დასავლეთმა იმდენი თხარა, რომ რუსეთისა და ჩინეთის კავშირი გამოთხარა. და ფაქტად დადგა. ამ დროს ჩვენთან საუბარია რამდენი საჭმელი შეჭამა ვივამეთში იმ გამოლენჩებულმა ჩემო ბატონო. რამ როგორი წამოწოლილია იქა და აი ხაბეიშვილი რას უსწვენს და რას ატყანობს მაღატიეთ ამ სიტყვაზე, მაგრამ მე მას არ ეკუთვნის და ასეთ რაღაცები უდიდესი გლობალური გარდაქმნები მიდის თელმსოფლიოს მასშტაბით და ამ სიტუაციაში ჩვენი როლი რა შეიძლება როგორ დავრჩებით, რა იქნება როდესაც უზარმაზარი სპილუები იბრძვიან, იქ ჭიანჭველა უნდა ეცადოს, რომ სადმე ბუჩქებს თავი შეაბაროს და რო დამთავრდება მათ შორის ბრძოლა, მერე თავისი საკვებისათვის დაიწყო ბრძოლა და ამ დროს ჩვენ გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი რამ, როგორიც არის მაგალითად ალიევთან ახლა შემთხვევით არ ხდება პრემიერის შეხვედრები, ევროპას ძალიან უჭირს. ძალზე უჭი წევან უსმენდი ჩემო ბატონო თქვენ ჩემ წინ გამომსვლელს ახლა ბატონს და ძალიან სწორად მჯელობდა ბევრ საკითხების შესახებ. ამიტომ ჩვენ ენერგო მატარებლების გარეშე ვერ იარსებებს, ის კარგი ცხოვრება ევროპაში არ იქნება და ის ევროპელი ხალხი მას ვერ მოითმენს ასა ჩვენ ვითმენთ, იმიტომ რომ ქართველ კაცს აქვს საოცარი და ამ ნათქვამი მიუჩვეველს ნუ მიაჩვევ და მიჩვეულს ნუ მიაკლებო. ასეთი სიტუაცია, ისინი მიჩვენ, ისინი აუცილებლად გამოვლენ და იმ ხელისუფლებებს ძალიან ძიმე სიტუაცია დაემუქრება. ამიტომ ის ევროპა თუ ჩახვდება და მე მგონი ხვდება, რომ საქართველო და კავკასია, სამხრეთ კავკასია ისე ჭირდება როგორც თევზ წყალი და ადამიანს ჰაერი. ამიტომ უნდა მივხედოთ ამ პროცესს და ისიც შემთხვევით რა დავასრულებ ამ წუთში, როდესაც შავ ზღვას სკერზე უნდა გაიაროს იმ კაბელმა. და აი ეს არის ნორმალური ისეთი პოლიტიკა, რომლის მეშვეობითაც მე ფიქრობ ჩვენ უნდა გავიდეთ. იცით რა ბატონო ედიშე, თავიდანვე გვითხრა ხელისუფლებამ, რომ კი ეს ადენი გაივლის შავ ზღვაში და კიდევ ბევრი რამ გაივლის საქართველოს ტერიტორიაზე, მაგრამ ტარიფები არ დაიწევს, იგივე შენარჩუნდება. ნუ უბრალო მოქალაქისთვის არასდროს არაფერი არ იცვლება, გინდათ ოქროს საბადო აღმოაჩინონ საქართველოში და ვიცით ჩვენი საბადოები სულუცხოელებზეა გაყიდული და ამით ხეირს საქართველოს მოქალაქე ვერ ნახულობს. მე სხვა რამ მინდოდა მეკითხა, როდესაც ამბობთ, რომ სოფლიოში ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენები და პროცესები მიმდინარეობს და საქართველოში საუბრობენ ყველაფერზე მნიშვნელოვანი თემების გარდა, პოლიტიკური ეგრეთ წოდებული ელიტის წარმომადგენლები, აი ამ დროს რაში ხედავთ გამოსავალს? როგორ უნდა დაიწყოს, როგორ უნდა მოხდეს ქართული პოლიტიკის გაჯანსაღება? რა მესიჯები უნდა წამოწიონ წინა პლანზე პოლიტიკოსებმა იმისთვის, რომ ხალხის ნდობა მოიპოვონ? იმიტომ რომ ჩვენ მაინც ასე თუ ისევ ხედავთ ერთ და იგივე პოლიტიკოსებს პარლამენტში, რომლებიც სულ იქტრიალებენ და ამ სკამებს ეწებებიან და საქმეს არაკეთებენ. როგორ უნდა მიაღწიონ ახალმა ძალებმა, თუნდაც ძველმა, მაგრამ ჯანსაღებმა ხალხამდე და შემდეგ ხელისუფლებამდე, რომლებიც ილაპარაკებენ მთავარზე და მნიშვნელოვანზე? ჩემი აზრით, ერთ-ერთი უმთავრესი დღევანდელი პრობლემა არის, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, იმ ტოქსიკური ძალის ქვეყნიდან მოცილება პოლიტიკოსებ მოხმადველობაში, რომელსაც ქვია ნაციონალური მოძრაობა და მისი სატელიტები. ესენი არიან ტოქსიკური ძალა, რომლებიც წამლავენ საზოგადოებას, რომლებიც მზად არიან ყველა და ყველაფრისათვის ქვეყანა განადგურონ, გააცამტვერონ და იავარქნენ. ამიტომ მე ხანდახან მებადება, შთაბეჭდილება იმისა, რომ ეს ძალა სპეციალურად ვიღაც რაღაცები კვებავენ. თორე თქვენ წარმოიდგინეთ ახლა ამათ, რომ ის საშინელა ტელევიზიები არ ქონდეთ, ისეთი მხარდაჭერა არ ქონდეთ, როგორიც ქონდათ ამ მიტინგებზე და ასე შემდეგ, ეს აუცილებლად ეს გამქრალი იქნებოდა შარშანდელი თოვლივი და მაგრამ ვიღაცებს აწყობთ ესენი,
რომ აწყობთ ის სიტუაცია რომ და ფარველობენ ვას რატომ ლაპარაკობ ბატონო ილია და რატო ვამახვილებ ამ შესახებ ყურადღებას იმიტომ უპირველეს ყოვლისა რომ ამაში იხარჯება ძალიან ბევრი ენერგია ხალხის ფული ინა ფინანსები იხარჯება და ამავე დროს ხალხის ყურადღება გადატანილია აქეთ ხალხის ყურადღება გადატანილია ტოქსიკური ძალისაკენ. იმიტომ რომ ქუჩაში ახლა მე მგონი ცნობს ხალხი და სულ მუდამ მეკითხებიან რა იქნება, როგორ იქნება, როგორი სიტუაცია იქნება და სულ ძიმემარხვა და არ ვიკადრებ რა ეპითეტებით ის არ აქვს ამკობენ პოლიტიკოსებს ამძალას განსაკუთრებით ესალა პოლიტიკოსების ნაკლებობა აქვს მათ ყოველ შემთხვევაში და ამიტომ ლაპარაკობ მე აუცილებლად საჭირო არის რა იცით აუცილებლად საჭირო არის სახეზე გამოვიდეს და მე მგონი პოლიტიკა ვერ იტანს ვაკუუმს და აუცილებლად უნდა შეიქმნეს ჯანსაღი პატრიოტული ძალები რომელი პატრიოტული ძალებით უპირველეს ყოვლისა მიმართული იქნება ერთადეთ რაიმეზე რომ ქვეყნის განვითარებაზე და ქვეყნის მე ვიტყოდი ახლა გადარჩენაზე ჩემოწყობასო მეგობრებო მე ხშირად მეუბნებიან და თუ მეაქციეთ ყურადღება ალბათ ოდესმე ნახავდით და ჩემს სიტყვებს მოისმენდით იმის შესახებ რომ მე ძალიან ვერიდები ამ სიტუაციაში ხასუსვამ ხელისუფლების კრიტიკას რატომ ახლა მეტყვი თუმცა იმსახურებს ბევრ ვითარებაში გეთანხმებით მაგრამ რატომ ომში ფაქტობრივად რა ამ ომის სიტუაციაში ვართ იმიტომ რომ ჩასაფრებულია ვიზეც გითხარი ისინი რომ ყოველ წუთსა და ყოველ წამს ზურგში ხანჯალი ჩაგარტყან ეს და ამ დროს არის ყოფნა არ ყოფნის საკითხი. ასე შორის ხელისუფლებამაც რომ ყველა ზურგში დანა ჩაარტყა და არავინ მოკავშირე, არავინ თანამოაზრე, არავინ მებრძოლი ადამიანი აღარ დაიტოვა რიგებში და ვიღაც ახალ სახეებს უყურებს, რომლებსაც პოლიტიკური წარსული არ აქვთ, ესეც ხომ სახეზე და ჩვენ რატომ მოგვეთხოვება ყოველთვის რომ დავინდოთ ხელისუფლებას და ის არასდროს არ გვინდობდეს, მოდიოდეს და ზურგში დანას გვირტყამდეს. ჩემო ილია ხელისუფლების დანდობა კი არა, ქვეყნის დანდობა გამოდის აქ. ამ შემთხვევისათვის გამოდის ქვეყნის დანდობა, თორე მე ხელისუფლებები მიდიან და მოდიან. ნეთ შეის რომ მე წინა ბლოკის დავსვე შეკითხეთ თქვენც უნდა გკითხოთ ამ თემაზე ვსაუბრობთ ის რომ დღეს კიდევ ნაციონალური მოძრაობა არის ქვეყნის როგორც ხელისუფლება ამბობს ჩვენ ბუნებრივი არ ვიზიერებთ ამ პათოს თავარი ოპოზიციური ძალა ასე ეძახიან თავად რადიკალურ ოპოზიციას ეს ადამიანები ის რომ დღეს ისევ და ისევ გვიწევს სააკაშვილის დღის წესრიგის ირგვლივ ტრიალი მოსახლეობას მე შედესაც უამრავი მილიონი პრობლემაა ჩვენს ქვეყანაში და გამოწვევა რომელსაც ქვეყნის ხელისუფლება ვერ უმკლავდება მაშინ შედესაც პარლამენტი არის დაკომპლექტებული ისეთ სახეებით რომელსაც ხედავთ და ფაქტობრივად ანუ პარლამენტი საკანონმდებლო ორგანო კანონშემოქმედობითობის გარეშე ასე უწოდა საზოგადოება მეათე მოწვევის პარლამენტს რომელიც სრულად მოკლებულია იმ პროცესებს რა პროცესებიც უნდა მოდიოდეს მიმდინარეობდეს საქართველოს პარლამენტში ეს არის თუ არა ერთგვარად ხელისუფლების ბრალეულობა რომ მივედით აქამდე აი ამის კითხვა მე თავს ყოველთვის ლაპარაკობდი და ყოველთვის ვიტყვი ეს პროცესი არ უნდა იყოფილიყო დღევანდელ დღეს ეს უნდა დამთავრებულიყო 2013 წელს მე რომ მკითხოს კაცმა უნდა ჩატარებულიყო ის პროცესი მაგალითად სიტყვაზე ვლაპარაკობ ნიურნბერგის პროცესი თუ ქნიოდა თუ ასეთ ქალაქს ვერ ვნახავდით ოფშკვიჩი ჩავიყვანდი და ოფშკვიჩის პროცესს დავარქმევდი პირობითად ვლაპარაკობ ეს ძალა აუცილებლად უნდა გასამართლებულიყო ეს ძალა რომელსაც ამდენი დანაშაულებები ჰქონდა ჩადენილი და მე ნახეთ თქვენ წარმოიდგინეთ ის 27000 ფაილი რა ვისი გადაღებული იყო ის ფაილი და ისინი არიყვნენ ის პატივცემული ქვეყნების ელჩები რომლებიც რო გამოდიოდნენ და ის ჟურნალისტები და ის ადამიანის უფლებების დამცველები თვალებს რომ ასე იწმენდნენ ეს რა ვნახეთო და როტი და დღევანდელ დღეს მათ ხარს უჭერენ დაჯილდოვებენ. და აჯილდოვებენ? საქმე რაში არის? საქმე იმაში არის რომ ესენი ყვენ სუკინსინები იმათ და იქედან გამომდინარე იმათ ეხლა მე მაგალითად როგორც პოლიტიკიდან პოლიტიკა რამდენადაც გამეგება იქედან გამომდინარე და საყდენი ყავდათ აქა ამათი სახით რომლებიც დღევანდელ დღეს არიან და კაცო ქართულ ხალხურ ზღაპარშიანა თქვამი ჩემ შვილს ხომ არ დავჟიო კატის და ლომის არაკი არ იყოს ხელისუ ეხლა ბევრი მეკითხება კიდე ასეთ რაღაცა რატო თავის დროზე არ გაკეთდა ეს გაკეთდებოდა თავის დროზე და მაშინვე იქნებოდა იმ ხელისუფლებას 2014-ში დასაწყისში გადმოატრიალებდნენ ფაქტია ეგა. ამიტომ ლაპარაკობ იმას, რომ ნელ-ნელა ვიჩქაროთ ნელა. არის ასეთი
გამონათქვამი. აი პოლიტიკისათვის ეს დამახასიათებელი და მით უმეტეს ისეთი ახალფეხადმული დემოკრატიული ქვეყნისათვის, დემოკრატიის გზაზე შემდგარი ქვეყნისათვის, როგორც ჩვენი ქვეყანა და თორემ ისე დემოკრატია სად არსებობს თუ კაცი ხარ ისე როგორც ჩვენს გაგებაში და როგორც ესმოდათ დემოკრატიის ფუძემდებელ მამებს, თორემ ფაქტი სახეზეა ერევიან სასამართლო საქმეებში და სასამართლო მესამე ხელისუფლება. დიდი მადლობა ამ საინტერესო საუბრისთვის. ედიშე გვენიტაძე იყო ჩვენი გადაცემის ამ ბლოკის სტუმარი, ანალიტიკოსი, მე მშვიდობებით მას. სხვათაშორის ჩვენ საუბრობდით ნაციონალური მოძრაობის აქციაზე, რომელიც 9 აპრილს დაინიშნა, ჯერ ერთი ეს თარიღი ყოვლად მიუღებელია ამ პოლიტიკური პარტიისთვის, რომელიც იყენებს ამ ყველაფერს თავისი მიზნებისთვის. მეორეს ერთი თავებს რატომ იცვლითო, მაგრამ აქციებზე ჩანს ხოლმე პოლიტიკური პარტიის რეიტინგი, პოლიტიკური პარტიის შესაძლებლობები, ხო და მნიშვნელოვანია, ბუნებრივია, რამდენი ადამიანი ესწრება აქციას, როდესაც მთელი მედია სივრცე, მათ შორის სახელისუფლებო მედიაც გამოდის და გვარწმუნებს, რომ ნაციონალური მოძრაობა არის მთავარი ოპოზიციური ძალა და ის რომ ტყუილია კიდევ ერთხელ გამოჩნდა 9 აპრილზე, ფიქრობ მაინც კარგი იყო ეს ლუსტრაცია საბოლოო ჯამში. ისილია თუ დააკვირდე, ეს პარტია დიდი ხანია პრინციპში მოსახლეობის და მხარდამჭერების მობილიზებას ვეღარ ახერხებს, თუმცა მას შემდეგ, რაც სააკაშვილის პარტიის თავმჯდომარე გახდა ახლად არჩეული ლევან ხაბეიშვილი, კიდევ უფრო დაკარგა მხარდამჭერები ნაციონალურმა მოძრაობამ და ეს ნათელი იყო იგივე 9 აპრილის აქციიდან და იგივე იმ აქციებიდან, რომელიც წინათვეში და გასულ კვირების განმავლობაში ჩატარდა. თუ რა ანონსებენ მასშტაბურ აქციას, თუმცა ხედავთ, რომ მხოლოდ რამდენიმე ათეული და ასეული მხოლოდ და მხოლოდ ალბათ მე ვერ ვიტყვი ზუსტ რაოდენობას, რამდენი იყო, თუმცა საუბრობენ თავადაც იმაზე, რომ ეს აქცია არ შედგა ისეთი, როგორიც უნდოდათ შემდგარიყო და ეს იყო მორიგი ჩაშლილი საპროტესტო აქცია ლევან ხაბეიშვილის და სააკაშვილის პარტიის, რომელსაც ყოველდღიურად აკლდება და აკლდება მხარდამჭერები და მათ მიმართ პრინციპში ნეგატივად არის განწყობილი საზოგადოება. ჩვენ საერთო ფონს ვხედავთ როგორია, მაშინ როდესაც ვისაუბრებით მოსახლეობას, მაშინ როდესაც ჩვენთან მოდიან რეკავენ ტელემაყურებლები და საკუთარ პოზიციას აჟღერებენ იმის შესახებ, რომ ამ პარტიამ პოლიტიკური ველი და ქვეყანა უნდა დატოვოს. პატრიოტთა ალიანსის აქციებიც უნდა გავიხსენოთ, ხო? ეს შესაძლებლობა აქვს პატრიოტთა ალიანს? ჩვენ ამას იმიტომ ვამბობთ, რომ პატრიოტთა ალიანსის ლიდერები ობიექტივის დამფუძნებლები არიან და დასამალი არაფერია იმაში, რომ თქვათ რაღაც სიმპათიები ამ პოლიტიკური პარტიის მიმართ შიდა სარედაქციო პოლიტიკის თანახმად გვაქვს. პატრიოტთა ალიანსი მაგალითად რამდენიმე დღეში ახერხებდა უზარმაზარი აქციების ორგანიზებას. კვირა არ გადიოდა ისე, რომ სპორტის სასახლე სავსე არ იყო და იხლაც აქვს ეს კლუბის მოედანის თავის გამზირი გვახსოვს, რომ ეს რესურსი დღესაც აქვს პატრიოტთა ალიანსს, დღესაც შეუძლია ამის გაკეთება, არ მცირდება მხარდამჭერების რაოდენობა, რომლებიც ერთგულები რჩებიან პატრიოტთა ალიანსის, სხვათაშორის მიუხედავად იმისა, რომ ახლა დიდ აქტიობაში ეს პარტია არ არის ჩართული და ობიექტივის ერთგული მაყურებლებიც არსად არ მიდიან, ჩვენ ისევე როგორც ადრე ვართ ერთი გუნდი და თუ მოვინდომებთ ობიექტივის ჟურნალისტები და მაყურებლები, შეგვიძლია ერთ დღეში გავუკეთოთ ორგანიზება 50-ჯერ მეტი მასშტაბის მქონე აქციას და ეს ნაციონალური მოძრაობა მთელი სამი თვე აანონსებდა 9 აპრილის აქციას, მთელი საქართველოს გამოიყვანა. და საჩვენის ილია უკაცრავად გაწყვეტინა და ასევე გავრცელდა კადრები მის შესახებ, როგორ გადასცემდნენ ფულს თანხას ეს ადამიანები ადგილზე ჩამოსულ მოსახლეობას, რეგიონებიდან ჩამოსულ ადამიანებს და ნუ მოსყიდვით, როგორც შვევიათ და თანხის გადახდით რესურსებით და კეზერაშვილ ბერაბიშვილის რესურსები იქნა გამოყენებული, ამჯერადაც იქნა მობილიზება იმ ადამიანებისაც, რომლებიც იდგნენ მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც ჩატარდა ეს საპროტესტო. კიდევ ერთი მაგალითი იმისა, რასთან გვაქვს საქმე. ზაალ ანჯაფარიძე გვერდება პირდაპირ ეთერში, ძალიან საინტერესო ანალიტიკოსი. მოგესალმებით ბატონო. მოგესალმებით ბატონო ზაალ, მადლობა. გამარჯობათ. მოგესალმებით. მოგესალმებით თქვენს აუდიტორიას. ბატონო ზაალ, ბუნებრივია ნაციონალური მოძრაობის ამ აქციაზე მინდა კითხოთ, არის თუ არა ეს ფაქტი კიდევ ერთი მტკიცებულება იმის, რომ ყოფილი ხელისუფლება იმდენად არის გაკოტრებული, რომ მის აქციაზე უკვე მხარდამჭერები აღარ დადიან, კი არა და საერთოდ ყავს თუ არა მხარდამჭერები, ესეც საკითხავია. თვითონ მე საერთოდ ნებისმიერი პარტიის ხარდაჭერის ხარისხს ვაფასებ იმის მიხედვით, თუ რა შედეგს დებს ესა თუ ის პარტია საპარლამენტო არჩევნებზე. შესაბამისად, ჩემთვის არ არის
ეთი დამაჯერებელი და საბოლოო ინდიკატორი თუ თქვა რომელიმე პარტიის აქციაზე რამდენი ადამიანი მივიდა. ხომ თავი არის ის თუ რა შედეგით მიაღწევს ეს პარტია და რა შედეგს დადებს საპარლამენტო არჩევნების შედეგად. ახლა ჩვენ მაგალითად წამოვიკითხავს აღარაერთხელ ინდიაი აირაის გამოკითხვები, სადაც ნაციონალურ მოძრაობას ორნიშნა ციფრიც კი არ ჰქონდა მხარდაჭერის მაჩვენებელი, რა 5-7% პრობლემში აქ ემერყევა და მე უცბად ამოწდებოდა, რომ არჩევნებზე 25-30% შედეგს ერთებ. არა ბატონო ზალ, მე გეთანხმებით, არჩევნების შედეგია ბუნებრივია მთავარი, მაგრამ აქციებიც მნიშვნელოვანია. ახლა ჩვენ წარმოვიდგინოთ სხვა ქვეყნების მაგალითები. ტრამპი ვართავს უზარმაზარ შეხვედრებს, სადაც ათობით ათასი ადამიანი ესწრება და ყველა ქალაქში ჩასვლით რომ საოცრება ხდება და ამ დროს არჩევნებს აგებს, ვთქვათ. ესეც აუხსნელი. აქ პირიქით არის საქართველოში ნაციონალურ მოძრაობას ხალხი ვერ გამოყოფს ქუჩაში და არჩევნებს იგებს. ნუ რაღაც ბუნდოვანის თემა. აი, მოიწყეს ეს ყველაფერი ხდება იმ ფონზე, მაშინ როდესაც საზოგადოებად ახდება ბატონ ზაალ მრავალი წელია უკვე იმაზე ჩვენს ქვეყანაში, რომ არჩევნები დიდი ხანია საქართველოში გამჭვირვალედ აღარ ჩატარებულა და შესაბამისად მხოლოდ იქიდან გამომდინარე არ უნდა ვიმჯოთ ალბათ ვინ რამდენ ადამიანს აგროვებს აქციაზე და შემდეგ მოკაცრავად როგორ დაწდება პროცენტული მაჩვენებელი. მაშინ როდესაც კიდევ ერთხელ გავიმეორებთ და ვიტყვი, რომ წლების განმავლობაში დიდი საუბარი იმაზე, რომ დიდი ხანია ქვეყანაში სამართლიანი და გამჭვირვალე არჩევნები აღარ ჩატარებულა. რა არის ახლა ეს ისეთი თემა არის ჩვენ გააჩნია რა კრიტერიუმით ვაფასებთ ამა თუ იმ პარტიაში საცდილებლობა კი მართალია მე დაგეგმებოდი რომ შეთანხმებაში ხელმძღვანელობის ცვლილებამ ვერ მოიტანა ის შედეგი რა შედეგზედაც ალბათ კონდათ მათ გასწორო თითქოს ნიკანორ მელია ნაკლებად აქტიური იყო ლამხაბიშვილი უფრო აქტიურია და უფრო მეტ თქო მონაწილეს მოიზიდავდა საპროტესტო აქციებზე ჩვენ ხედავთ რომ ეს ასე არ მოხდა და ეს ჩემი აზრით განპირობებულია იმით რომ მიუხედავად გავრცელებული აზრისა რომ თითქოს ნაციონალურობის მომხრეები ეს ხოდა სააკაშვილის ფანები არიან არ არის სად ასე საქმე იქ არის სხვადასხვა სეგმენტები ჩვენი აკოსოციუმის წარმოდგენელი რომლებსაც ასე ვთქვათ მანდამაინც დიდი ენთუზიაზმით არ შეხვედრიან იმ ცვლილებებს რაც მოხდა პარტიაში რაც აისახა კიდევაც მათ ელექტორალურ მოქცევაზე და მათ რასნაირად თავში იკავეს ნაცმოძრაობისთვის ხარდაჭერის გამოხატვისგან. აი ეს ფონია მე ერთ-ერთი მიზეზი იმისა თუ რატო ვერ აგროვებს ნაცმოძრაობა ის ბოლო აქციებზე საკმარისი რაოდენობის ხალხს და კიდევ ერთ გარემოებას მედა გაუსვა ხაზი რომ აი აკა ბევრმა გაიხსენა აკა 9 აპრილის აქციის შემხედარე 7-8 მარტის აქციები რომლებიც იყო გაცილებით უფრო ხალხმრავალი აღმოჩნდა რომ ის ახალგაზრდები რომლებიც იმ აქციაზე მივიდნენ მათ შორის იგივე ფრანკლინის კლუბის წევრი ახალგაზრდები არიან მხოლოდ სიტუაციური მოკავშირე ოპოზიციური პარტიების და არანაირად მათი ინტერესების გამომხატველი ან ატიპოლიტიკური მოკავშირე დიახ ბატონო ზალ კიდევ ერთი საინტერესო ამბავი შევიწყვეთ დღეს რომ სააკაშვილი თავისუფლებისთვის მებრძოლის რანგში ჯილდოვდება პოლონეთში პოლონური ჯილდოთი პრომეთეს ჯილდო ასე ქვია მას სად არის ჩვენი საგარეო საქმეთა სამინისტრო სად არის ჩვენი ელჩთა კორპუსი სად არიან ხელისუფლების თუ არა მხოლოდ ხელისუფლების მართველი პარტიის ლობისტები უცხოეთში მაინც რასთან გვაქვს საქმე როდესაც მე აი მეორე ჯილდოს შესახებ ვიგებთ და უცხოეთში სააკაშვილის გმირად წარმოჩენაზე ხო უპირველეს ყოვლისა რაც შეეხება ჯილდოს სამწუხაროდ ჩვენმა მედიამ არასწორი ინფორმირება მოახდინა ჩვენი საზოგადოების როდესაც მათ ეს ჯილდო არ წარმოაჩინეს როგორც პლანეტის ერთ-ერთი უმაღლესი ორდენი ეს ნამდვილად ხო ეს მე არ მითქვამს და ობიექტივს ეს არ უთქვამს დიახ ხო არა ობიექტივზე არ ამახსოვრები მე ჩვენ მეინსტრიმულ აკი მედიას გულისხმობ რომ ეს ცოტა ხარ ახტენერ
როგორც ჩანს, მიხეილ სააკაშვილის Facebook სტატუს დაიყრდნენ და თავად მიხეილ სააკაშვილი Facebook სტატუსებს ინტერნეტში როგორ აქვეყნებს ციხიდან, ესეც ცალკე თემაა პრინციპში. უბრალოდ ეს საქმე ცალკე თემაა, მაგრამ უბრალოდ მაყურებლის ინფორმირებისთვის მინდა თქვა, ეს არის ყოფილი პრეზიდენტი, აც გარდაცვლილი პრეზიდენტი ლეხ კაჩინსკის სახელობის პრომეთეს პრემია, რომელსაც ძირითადად აჯილება ხომა ეკონომიკის დარგში და ამ პრემიით არის დაჯილდოებული არაერთი ყოფილი პრეზიდენტი. ახლა რა მექანიზმებით მოახერხეს სააკაშვილის ოჯახის წევრება და მისმა მხარდამჭერება ამ პრემიის სააკაშვილისთვის გამოწერა, ეს ჩვენთვის უცნობია, მაგრამ მე მგონი ეს ბევრს არაფერს არ წვის. ეს არის იმ საერთაშორისო პიარ კამპანიის ნაწილი, რომელსაც აწყობს ის კომპანია, რომელიც დაიქირება სააკაშვილის ოჯახის. ჩვენ რას უპირისპირებთ, როგორც სახელმწიფო, ამ პროპაგანდას, რომელსაც სააკაშვილის გუნდი ახორციელებს? არაფერს. ეხლა მე ვფიქრობ, რომ ეხლა საქართველოს საელჩოს რომ დემარში თქვა გამოეხატა, რატომ აჯილდოებს სააკაშვილს, არ იქნებოდა თქვა ადეკვატური, იმიტომ რომ ეს არის პოლონეთის სუვერენული უფლება და აჯილდოს ორდენით თუ პრემიით. თუმცა საქართველოს საელჩოს სუვერენული უფლებაა ისიც, რომ ინფორმირება მოახდინოს პოლონეთის შესაბამისი ორგანიზაციების და ამ ჯილდოს ორგანიზატორების დაჯილდოების, ვინ იყო სააკაშვილი, რას წარმოადგენდა და რა გაუკეთა ამ ქვეყანას. კი ბატონო, ამის გაკეთება ფიქრობ შეიძლებოდა, მაგრამ არ გონია ამას რამე ეფექტი მოყოლოდა, იმიტომ რომ პოლონეთში სააკაშვილს ხავს საკმაოდ აქვს ძლიერი ლობი და საელჩოს ხუთი აქვს დიპლომატიური ნოტაც რო დაეგზავნა, ეს პროცესს ვერ შეაჩერებდა. ასე რომ აქ მთავარი არის ის, თუ საბოლოოდ როგორ გადაწყდება სააკაშვილის ბედი, არის დამკვირ პრემიერს მისცემენ მას ამათურ ქვეყანაში. ნორვეგიაში წავს, როგორც ჩანს, სააკაშვილის დიდი ლობი, მათ შორის ამერიკაშიც და ევროპის სხვა ქვეყნებშიც და საქართველოს, როგორც ჩანს, არც არ ყავს ლობი, იმიტომ რომ საგარეო საქმეთა სამინისტრო სუსტია და სუსტი არიან ელჩები. ეს ჩემი პირადი შეფასებაა. ბატონო, არ ფიქრობთ, რომ საქართველოს ხელისუფლების ინტერესში უნდა შედიოდეს ამ ადამიანის, თუნდაც ეს იყოს და არის საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი, უნდა შედიოდეს მისი წარსული შავი საქმიანობის გასაჯერობა? იგივე თუ ასპარეზზე, იგივე დასავლელ პარტნიორებს, ეგრეთ წოდებულებს, უნდა ქონდეთ ინფორმაცია 9-წლიანი სისხლიანი რეჟიმის შესახებ, იმ კადრების შესახებ, რომელიც ქართულმა საზოგადოებამ მისცეს, იმ ოჯახების შესახებ, რომელთაც დაკარგეს ოჯახის წევრები იგივე სააკაშვილის მართველობის რეჟიმის პირობებში, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან ვრცელია ის ჩამონათვალი, რომელიც ამ რეჟიმს და ამ ადამიანს დაუშავებია პირადად და ამ ფონზე ეს ადამიანი, ჩვენ ვნახეთ იგივე წინაკვირაში, ამ კვირაში და კიდევ არ ვიცით რა იქნება მომავალში, ჯილდოვდება და მათ შორის პირველი ჯილდო ის კონსერვატიული პარტიის მიერ წარდგენილი სააკაშვილის მისამართით იყო სწორედ ადამიანის უფლებათა დაცვის საკითხში. მიუხედავად იმისა, რომ თავად ნორვეგიის ელჩმა გააკეთა ამ საკითხზე განცხადება, რომ ეს საქართველოში იმყოფება და თქვა, რომ ეს არ არის მათი პოზიცია და ეს არის ერთი კონკრეტული პარტიის პოზიცია, მაინც აღსანიშნავია ის ფაქტი, რა ნომინაციაში, ასე ვთქვათ, იყო ეს ჯილდო გაცემული. ამ ფაზე ხომ არ ფიქრობთ, რომ მეტი სიცხადეა საჭირო საქართველოს ხელისუფლების მხრიდან, მეტი პოლიტიკური ნაბიჯებია იმისთვის საჭირო, რომ ფართო საზოგადოებას დაანახოს ამ რეჟიმის ნაციონალური მოძრაობის რეალური სახე? და აქვე მიჩნდება ერთი შეკითხვა: არის თუ არა საერთოდ ქართული ოცნების ინტერესებში ის, რომ რადიკალური ოპოზიციის რეალური სახე აჩვენოს მსოფლიოს? მე პრინციპში დაგეთანხმებოდით თქვენს მოსაზრებაში, რომ ხელისუფლება ალბათ უფრო მეტი და უკეთ უნდა იმუშაოს იმისათვის, რომ საერთაშორისო საზოგადოებას ფაქტიკ სამიზნე ჯგუფებს დასავლეთში უფრო უკეთ დეტალურად გააცნოს მათივე ენაზე, მათთვის გასაგები ტერმინოლოგიით, თუ რას წარმოადგენდა სააკაშვილის ხელისუფლება, რეები აქვს ჩადენილი. თუმცა მე ვფიქრობ, რომ მათ ეს იციან, იმიტომ რომ არაერთი ინფორმაცია იგზავნებოდა ჯერ კიდევ სააკაშვილის მმართველობის პირობებში აქედან დასავლეთში და სააკაშვილის ხელისუფლების დამარცხების შემდეგ, მაგრამ მათ აქვს საკუთარი ინტერესები საქართველოში და ამ ინტერესებში შედის ის, რომ ნაციონალური
მოძრაობა როგორც პოლიტიკური სუბიექტი დარჩის პოლიტიკურ ველზე და იყოს ერთ-ერთი წამყვანი პოლიტიკური ძალა. აქედან გამომდინარე, მე ფიქრობ, რომ ამ მოცემულობას უახლოეს თვალწინაში შეცვლა არ უწერია, ვიდრე არ გამოჩნდება არენაზე ახალი პოლიტიკური ძალა, რომელსაც დასავლეთი მიიღებს და ასე დადებს. Sons mikro mekla midistuet çtelba imisarov programı aseti ahali politikuri zala gamozertson imitoro nasmozrobo oke isyare diskredite reguliro ik ag Brusselshi da Washingtonshi khudebian ro kitkhans is am amdgomoroboshi ver gaatas da ekhla midis uko formireba ragat ahali alternativ zalis romozedats isini gaaketeben archemis საინტერესოა თქვენს პოზიციაზე ვისაუბროთ არჩევნებთან მიმართებაში, რომელიც პრინციპში ძალიან შორი აღარ არის და ამ წინა საარჩევნოდ განსაკუთრებულად აქტუალური ხდება ის პრობლემა, რაზეც ნაწილობრივ თქვენ ვისაუბრეთ, რომ პოლიტიკოსები ვერ მიდიან ხალხთან, არ აქვთ უმეტესობას ნდობა საზოგადოების, იმიტომ რომ ყველაფერს საუბრობენ გარდა იმ მთავარი პრობლემებისა, რაც ხალხს აწუხებს და რაც არის მათი მთავარი სატკივარი. როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ, როგორ უნდა მოხდეს, რომ დაიწყოს პოლიტიკური ველის გაჯანსაღება და პოლიტიკოსები გამოჩნდნენ ისეთები, რომლებიც არც დასავლეთის გავლენის ქვეშ იქნებიან, თქვა, თუკი ეს შესაძლებელია, და არც რუსეთის, არც ჩინეთისგან არავის, მხოლოდ საქართველოს მოქალაქეების წინაშე იქნებიან პასუხისმგებელი? Მე ვფიქრობ, რომ აქ მთავარი არის მაინც ადამიანური ფაქტორი და მე არერთხელ აღვნიშნავ დამწერია კიდევაც, რომ პოლიტიკაში ჩემი აზრი, ჩემი გადმოსახედი და მთავარი არის ადამიანური ფაქტორი. ანუ იქიდან გამომდინარე, თუ რა ფილოსოფიის, რა ღირებულებების, რა მსოფლმხედველობის ადამიანები შემოვლენ პოლიტიკაში, ამაზე არის დამოკიდებული დიდწილად როგორ წარიმართება ქვეყანაში პოლიტიკური პროცესები. თუ პოლიტიკაში დომინირებენ ისეთი ხალხი, რომლებსაც პოლიტიკური საქმიანობა სჭირდება საკუთარი რაღაც მერკანტილური ინტერესების, არაჯანსაღი ამბიციების, თუ თქვა ბიზნეს ინტერესების დასაკმაყოფილება, რა თქმა უნდა, ჩვენ პოლიტიკა ერთი მილიმეტრითაც ვერ წაიწერს, ისე პოლიტიკური კულტურა ვერ გაჯანსაღდება. ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ ყოველ შემთხვევაში უნდა დავიტოვოთ იმედი, რომ ეს მანკიერებს და გარღვევა ოდესმე პოლიტიკაში შემოვლენ ისეთი ხალხი, რომელთა მთავარი მიზანი არის ხალხის მსახური. ბატონო ზალ, როგორ უნდა მივიღოთ ის ამბავი, რომ ქართველი მოსამართლეები დაასანქცირეს ამერიკის შეერთებული შტატებიდან? არის ეს ძალიან მძიმე ფაქტი, უნდა მოვახდინოთ ამაზე რეაგირება და რაიმე საგამოძიებო კომისია საჭირო, თუ თქვათ არც ისე მნიშვნელოვანი ვითარებაა სხვა ქვეყანამ დაასანქცირა ქართველი მოსამართლე და ნუ ამით დამთავრდა? სიღრმეში თუ ხედავთ პრობლემას? Არა, მე არ ვეტყობი, რომ ეს არის უნიშნულო მოვლენა. ეხლა არის ისეთი ცდილობა საქმეს წარმოაჩინო, რა მოხდა ახლა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა საკუთარ ქვეყანაში, არ უნდა რომ შევიდნენ ეს ხალხი და დაუწესა სავიზო შეზღუდვები, რომელსაც სხვათა შორის ეს აშშ-ის ელჩმაც აღნიშნა, რომ ესო არის სანქციები, ეს არის უბრალოდ სავიზო შეზღუდვა. მაგრამ ჩემი გადმოსახედიდან ეს ნაბიჯი არის ერთგვარი პოლიტიკური დემარში ოფიციალური ვაშინგტონის მხრიდან ხელისუფლების მიმართ. შესაძლოა ერთგვარი გაფრთხილებაც, რომ ჩვენ ახლა ამის დავიწყეთ, მაგრამ ეს პროცესი შეიძლება გაგრძელდეს, თუ ჩვენ საქართველოს ვერ დავინახავთ იმ ნაბიჯებს და იმ რეაქციას. მათ შორის შეიძლება იყვნენ სანქცირებულთა სიაში ახლო მომავალში იგივე პოლიტიკოსები, ქართული ოცნების ლიდერშიპზე მაქვს საუბარი. შეიძლება თქვა, რომ იყვნენ იგივე ბიძინა ივანიშვილი დასანქცირებულთა სიაში? არაფერი არ არის გამორიცხული და სწორედ მე ვფიქრობ, რომ ის რეაქცია, რაც აჩვენა ქართულმა ოცნებამ, ეს არის ერთგვარი თავდაცვითი რეაქცია, როდესაც მათ მხარი დაუჭერეს
ანუ ხარდაჭერა გამოუცხადეს მოსამართლეთა კორპუსს და მათა და თავი არ ეგზდოთ ეს მოწყვეტილ აგონ მდგომარეობაში ამის გამო არ ჩავარდნილიყო აგონ დეპრესიებში და ეს არ ასახულიყო შემდეგ მათ უშუალო საქმიანობაზე ასე რომ ამ მხრივ ხელისუფლებამ ერთგვარად თავი დაიზღვა მაგრამ აი როგორ შეხვდებია ნამნავით ამერიკის შეერთებულ შტატებში აქ უკვე ბევრი კითხვა აღჩნდება და არ ამგონია რომ იქ მანდამაინც ენთუზიაზმით შეხვდროთ დიახ და თან გასათვალისწინებელია ის ფაქტი რომ ამერიკის შეერთებული შტატები არ არის ნაციონალური მოძრაობა ან გირჩი, რომელსაც შეიძლება ელაპარაკო აი ასე ფურცლის აქნევით და მოსთხოვო მტკიცებულებები წარმომიდგინეო. როდესაც ვთქვათ ამერიკის შეერთებული შტატები რაღაც ნაბიჯებს თქამს, ეს ყველაფერი 100ჯერ არის გათვლილი და გაწერილი უკვე. და რომცა არა ამერიკის შეერთებული შტატები, მოდით პირდაპირ ვთქვათ რა, ყველა ქართველმა და თითოეულმა ჩვენგანმა ხომ ვიცით ვინ არის მურუსიძე. მაგალითად, ან ვინ არის ჩინჩალაძე და ვინ არის ეს ხალხი, საერთოდ რა მტკიცებულებები უნდა წარმოადგინოს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ახალი, რითაც დაგვიმტკიცებს, რომ მურუსიძე კარგია ან ცუდი. ამის გაოცებს საქართველოში, როდესაც ვიცით მათი პოლიტიკური წარსული. ბატონო ზალ, წავიდეთ პრინციპ შეჯამებისკენ, ცოტა დრო დარჩა გადაცემის დასრულებამდე. როგორ ხედავთ ვითარებიდან გამოსავალს, ჩვენ ორი საათის განმავლობაში არაერთ პრობლემას შევეხეთ და გამოწვევას, რომელიც ქვეყანას უდგას ამ დროისთვის, ეს არის როგორც ეკონომიკური იგივე სასამართლო მიმართულებითაც მართლმსაჯულების კუთხით, იგივე პოლიტიკური მიმართულებით, როდესაც არაფერი არ კეთება ქვეყნისთვის საკანონმდებლო ორგანოში მათ შორის, რომელიც დაემსახურებოდეს მოსახლეობის კეთილდღეობის გაუმჯობესებას, ხედავთ ერთ და იგივე სახებს, ერთ და იგივე რიტორიკით. რა შეხედავთ გამოსავალს და როგორ ფიქრობთ, გამოსწორება თუ არა ჩვენს ქვეყანაში მარტივად რომ ვთქვათ ვითარება უახლოეს მომავალში, მას შორისაც ქართული ოცნება არის ამ დროისთვის პოლიტიკურ ველზე თანამოაზრე ოპოზიციასთან ერთად? Albat buna gagalçmıyoruz. Tu getirip ne amis imedi aramak ve tapak imedi. Kolaris biz aris ki aris zali artık heli suple bastı. Kupası var martı on zalas da opozisyon sakt absolut var. Ertmeyte şu tapse belli biz ne bir de amutsa ne bir martalya. Uribe çakış var. Çünkü tavarı midan yarı iyi ot. Eurokavşiris kandidatist სტატუსი, მაგრამ ოპოზიცია ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ეს არ მოხდეს ქართული მართლობის პირობებში, ხოლო ქართული უწნება ცდილობს, რომ როგორმე ეს მოხდეს სწორედ მისი მართლობის პირობებში, მე ეს როგორც საკუთარი პოლიტიკური აქტივი ისე გააფორმოს და აქ გამომდინარე მე ვერ ხედავ უახლოს მომავალში რამეს პოზიტიური შულებების წინაპირობას. სამწუხაროდ ჩვენ მოგვიწევს იმ აქ მოცემულობაში ცხოვრება, რა მოცემულობაც გვაქვს ამჟამად. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, ზალ. ზალ ანჯაფარიძე იყო სტუდია ნომერი 8-ის ბოლო ნაწილის სტუმარი და მიუხედავად იმისა, რომ მას საკმაოდ ნეგატიური მოლოდინები აქვს, რომ რამე უკეთესობისკენ შეიცვლება, ჩვენ მაინც დავიტოვოთ კეთილი სურვილები და იმედები იმის, რომ ქვეყანაში რაღაც გაუმჯობესდება, რაღაც შეიცვლება და სააღდგომო სუფრაზე ჩვენს მოქალაქეებს ელემენტარულად კვერცხიც ექნებათ შეღებილი და ყველი შეძენასაც შეძლებენ ხორცზე, უკვე აღარ ვსაუბრობ ყველი იმდენად ძვირია და პროდუქტი საერთოდ, რომ ადამიანები უკვე მთლიანად გადართული ვართ ყველანი იმაზე, რომ რამენაირად თავი გადავერჩინოთ ამ ქვეყანაში. თუმცა სამწუხარო დილი ეს ნიჰილიზმი სუფევს მოსახლეობაშიც, რაც ბატონო ზალმა ახლა თქვა, იგივე განწყობა აქვს საზოგადოებასაც იმ ფონიდან გამომდინარე, რომელიც დღესდღეობით ჩვენს ქვეყანაშია, თუმცა დაგეთანხმები იმაში, რომ ვიღა დაგვრჩენია გქონდეს იმედი და ხელისუფლებას კიდევ ერთხელ მოუწოდოთ ჩვენი ეთერის საშუალებით, რომ იფიქრონ ხალხზე, ქვეყანაზე და გადადგენ ისეთი ნაბიჯები რეალურად, რომელიც ემსახურება ქვეყნის კეთილდღეობას და არასაკუთარ ინტერესებს. კი, ვერ გაი ხარა სამწუხაროდ კვლავ მოსახლეობის უმეტესობამ. აი ჩვენ ობიექტივი განსაკუთრებულად ვგრძნობთ ამას, იმიტომ რომ ჩვენ კომუნიკაცია და კავშირი გვაქვს ჩვენს მაყურებელთან, მოსახლეობასთან, გადაღებებში ვიღებთ მონაწილეობას, გახსოვთ რამდენი სოციალური პროექტი მომზადებულა და კვლავ გრძელდება. ამიტომ მოუწოდებთ, რა თქმა უნდა, ხელისუფლებას მოუწოდებთ, თხოვთ, ან არ ვიცი, ბოლოს უკვე მოგვიწევს, მე მგონი, ჩხუბითაც ვთქვათ, რომ იზრუნონ ადამიანებზე, რომლების დიდ ნაწილსაც დღეს გადარჩენა ჭირდება ტკივილში, სევდაში, უსამართლობაში და შიმშილში. ქართველი დღეს არ უნდა ცხოვრობდეს იმ ფონზე, როდესაც ქვეყანას ძალიან დიდი რესურსები აქვს და სახელმწიფო ბიუჯეტი უფრო
მიზნობრივად უნდა იყოს მიმართული სოციალური პროგრამების მიმართ. ობიექტივის ეთერში მომდევნო დღეების განმავლობაში რელიგიური გადაცემების მოსმენა მოგიწევთ, უფრო კონკრეტულად ხუთშაბათს, პარასკევს, შაბათს და ორშაბათს ჩვენ წვეთ პირდაპირ ეთერს, ვინაიდან რელიგიური თვალსაზრისით ეს ძალიან მნიშვნელოვანი კვირაა, შესაბამისად რელიგიური და ძალიან საინტერესო მასალები იქნება ობიექტივის ეთერში, ასე რომ გვიყურეთ, ხოლო ხვალ პირდაპირ ეთერებით კვლავ დაბრუნდება ჩვენი გადაცემები. მადლობა, რომ იყავით 2 საათის განმავლობაში ჩვენთან ერთად სტუდია ნომერ 8 დღეს ილია ჩაჩიბაია და მე თათი არაბიძე უძღვებოდი. მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.